გამარჯობა, მე ვარ ალბერტ არაქელოვი, DJ ბაბა. ძალიან მიყვარს მუსიკა და ასევე ბუნებაში თავისუფალი დროის გატარება. 12 თებერვალს ამბასადორის საწინააღმდეგო აქციაზე მეც ვიყავი, ვიყავით ჩემ ბავშვთან ერთად. ბათუმის ძველი ბულვარი არის უნიკალური ეკოლოგიური ზონა, ზოგადად არა მხოლოდ ბათუმელებისთვის, არამედ საქართველოს სხვა მოქალაქეებისთვის და ტურისტებისთვისაც. შემდეგი აქცია იყო გამართული უკვე 13 მარტს და მე ვიყავი ერთ-ერთი იდეის ავტორი და ორგანიზატორი, რომ აქციებზე ხელოვნებაც იყო ყოფილიყო ჩართული. ხელოვანმა შეიძლება თქვას მუსიკის საშუალებით ან ნებისმიერ სხვა ხელოვნების დარგით ის ასპექტი და სათქმელი რაც აქვს, მაგალითად სოციალური იქნება ეს, ფილოსოფიური ან სხვა, ვთქვათ, ნებისმიერ სხვა საკითხი, ვთქვათ, ხელოვნების ენით გადმოსცეს, რაც ჩემი აზრით ხანდახან უფრო გასაგები არის საზოგადოებისთვის. ამიტომ ჩვენ არ უნდა ფიქრობდეთ, რომ მაგალითად მატერიალური სარგებელი უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე მაგალითად ეკოლოგიური საკითხები, იმიტომ რომ ჩვენ თუ არ გვექნება სუფთა ჰაერი ან თავისუფალი წვანე სივრცე, ხო, ეკარგება იმ მატერიალურსაც, ეკარგება ის ძალა და თქვათ სიმდიდრე, რაც გააჩნია. რაც შეეხება ამბასადორთან დაკავშირებით, მე ფიქრობ, რომ აქ საზოგადოება კარგავს თავისუფალ სივრცეს, რომელიც ძალიან ჭირდება დღეს ჩემი აზრით ბათუმს. იმიტომ რომ ჩვენ რო გადავხედოთ ახალ ბათუმს, ჩემი აზრით იქ ძალიან ქაოტურად არის მშენებლობა, ზოგადად გაკეთებული და ეს მომავალი თაობებისთვის იქნება არც თუ ისე კარგი სივრცე იმისთვის, რომ ჯანსაღად წარმატებულად იცხოვრო. ის რაც ხდება ბულვართან მიმართებაში დღეს, ჩვენ შეგვიძლია საქართველოს სხვა ტერიტორიებზე დავინახოთ, მაგალითად ყველაზე დიდი ისტორია რაც და აქციების პროტესტი რაც შეგვიძლია ჩვენ გავხსენოთ, ეს არის ნამახვანხესის, ასე ვთქვათ, პროტესტების სერია. ასევე თბილისში არის ძალიან ბევრი საკითხები, როდესაც მშენებლობა და ბუნება დილემაში შედის. ზოგადად სოფლიოში დღეს, ასე ვთქვათ, აგრესიული ურბანული მოძრაობები ხდება. უნდა იყოს უფრო მეტი აქცენტი გაკეთებული ეკოლოგიაზე, როგორც არა მხოლოდ ესთეტიური მხარეზე, რომ ეკოლოგია, ბუნება არის მხოლოდ ესთეტიური მხარე, არამედ აუცილებელი ჯანსაღი ცხოვრებისთვის ასპექტი. ეს არის ისეთივე მნიშვნელოვანი, როგორც ჩვენ ყოველდღიური, თქვათ, რაღაც საკვებზე რო ფიქრობთ, ან ჰიგიენა ჩვეულებრივი, და ამიტომ აი ეგეთი, ასე ვთქვათ, სამეცნიერო დონეზე უნდა ვსაუბრებდეთ უკვე 21 საუკუნეში ჩვენ ეკოლოგიაზე და ბუნებრივ რესურსებზე. ამ აქციებზე მე დავინახე განსხვავებული ადამიანები, რომლებიც გაერთიანდნენ ერთი იდეისთვის და ეს იდეა იყო ბულვარი და ბუნების მიმართ სიყვარული. რაც მე დიდ რწმენას და იმედს მაძლევს, რომ ჩვენ არაერთხელ კიდე შეგვიძლია გავერთიანდეთ ბუნების დასაცავად.